გაიხსენათ თურმე 15-ში და დღეს არც ისე დიდი დროა გასული. Პრაქტიკულად გაიხსენათ რა ეს რეგულაცია დაწესდა შეიცვალა. შესაბამისად, ეხლა არაფერი არ მომხდარა ისეთი, რომ დაუშვათ რამე. Pratiquement être courageux que des régulations mais oui c'est comme article pour les sacrifiants alors à ça c'était arconia alors ça ortuani c'était kaoukalo parce que c'est pour les situations là ça risque à nous ça je le pense quoi de chien zala cargi opérer c'est ça va mais ça à la période c'était quand ça coûte c'est pour les arco motrona didi zala d'accord vite gasoul tan à faire attendre à ça d'intérêt c'est vrai que c'est pour le faire à tout le période il gavia et tu es ça me autre chose d'accord vite 20% yani Mateba ari gasutetan dagavshevit shidaturebze oqonde kha chven der gareturebis shazoroba ar goks shesabamisat goks daakhlebit 30% momortveნება ძალიან დიდი albat ეს იმან განაპირობა რომ არ არის არ goks აქტიურად gare sagzurები ისეთი ჯგუფური მოგზაურობები რომელიც ქონდა სტანდარტულად და შესაბამისად ადამიანების დიდი ნაწილი გადმოერთვით. Ну მომართვეთა ინტერესი ძალიან დიდია და შემდეგ ეს ძალიან ისეთი შთამბეჭდავი დასაწყისია საკმაოდ კარგი კამპანიაც არის ქვეყანაში რაღაცა შიდა ტურიზმის ასე ვთქვათ დაკოქასთან დაკავშირებით და ერთგვარად ეს ძალიან უწყობს სიცხეს ქვეყნის წარმოჩენს რაღაცა კარგი პროცესია ჩემი აზრით ისეთი ადამიანები უფრო მეტად ამ დროს გამოიყენებენ და შემდეგ გამოგვექნება საუბარად ჩვენ ფასები დავაკელით ასე ვთქვათ აი მაგალითად ყაზბეგი რომელიც იყო 25 ლარი გავხადეთ 19 ლარი დაუშვათ იგივე სამცხე ჯავახეთი მაგალითად რომელიც იყო 35 ლარი ჩამოვედით სადაც 28 ლარამდე ერთი მგზავრის ღირებულება, ერთი ტურისტის, თუნდაც იგივე სვანეთი, რომელიც იყო 140 ლარი 110 ლარზე ჩამოვწიეთ. და შემდეგ ფასები ყველა მიმართულებას გვაქვს დაკლებული. რეგულაციებსაც შეეხება, გქონდა მხოლოდ ერთი ბარიერი, რომელიც დღეს გამოიტანა უკვე ტურიზმის ადმინისტრაციამ და ასე ვთქვათ, გაუთანაბრა საქართველოსთან გადაადგილებას, ტურისტული გადაადგილება და ეხლა პრაქტიკულად სხვა ისეთი რეგულაცია ხარ, როდესაც რამე ისეთი განსაკუთრებულია, პირიქით რაღაცა ეს Smartphone-ს კარგიც არის რაღაცეები ისეთი რაღაცა სისუფთავე დეზინფექციას ტურისტული მასზრდის ისეთ რაღაცეებს აი ტურისტულ მომსახურების ხარისხს და ავტომობილების ხარისხს და ავტობუსების ხარისხს და შემდეგ ეს რაღაცა მე მომწონს პირადად იმიტომ რომ ერთგვარად რაღაც ადამიანს ფსიქოლოგიურად აქვს და ჩვენ არ გქონდა კარგი სატრანსპორტო ლოჯისტიკური ხაზი და ეს ხაზი რაღაცა მოწესრიგდა ამის საშუალებით და თან მომწონს რა ვიცი ისეთი რაღაცა მძღოლების თილობენ მოიქცენ ისე როგორც წესია და შესაბამისად აიძულებთ ბუნებრივად ასე ვთქვათ გადავიდეთ ჩვევაში ადამიანებს და რაღაცა უფრო მაღალი კლასის მომსახურება მივიღოთ და შესაბამისად არაფერი ისეთი განსაკუთრებული ამის ჩვეულებრივად აი მიმდინარე კვირაში დაახლოებით 250-მდე ტურისტი ყავდა და შემდეგი კვირა დაახლოებით ალბათ 400-მდე ყავს შაბათკვირის პარასკევის შაბათკვირა და ნუ საკმაოდ ცოტაა რა უფრო უფრო ჩართული ვართ იმაზე, რამდენად შევძლებთ ამ მომართვიანობის ასე ვთქვათ, გაძღოლას როგორც ეს. აი ესე დაბალ ფასის შემთხვევაში ძალიან აქტიურობს მომხმარები ტურისტები. ფასი არის დაწეული იმის გამო, რომ მოთხოვნა გაჩენილი იყო, იმიტომ დავწიეთ ფასი და იმიტომ გავაკეთეთ რაღაცეები, რომ მოთხოვნა გაჩნდა ამაზე, ანუ რაღაცა ადამიანმა არ უნდა იგრძნოს, თუ რამე განსაკუთრებული არ ხდება, როდესაც დაწეულია ფასები, ძალიან სერიოზულად ეხლა ზუსტად ციფრებში ვერ გაგიტყვით, მაგრამ ძალიან სერიოზულად არის იმის ასპია საწავის ფასი, რომელიც ერთ-ერთი ძირითადი კომპონენტი არის და შესაბამისად ამის ხარჯზე მომხმარებელი ვერ გაიგებდა ვერანაირად რომ დაუშვათ ეხლა ხო არ შეიძლება ეხლა პირბადე 25 თვიანმა რაღაცა სასწაულად მოუმატოს ფასი იმას თქვია. აქედან გამომდინარე პირველი რაც გავაკეთეთ, არსებულ სიტუაციას მოვერკეთ და გავაკეთეთ ფასების დაწევა იმის ხარჯზე, რომ რაღაცებმა დაიწია. ჩემში და უცხოელი ტურისტები კი არა აღარ არის და შესაბამისად ძალიან ბევრი ტრანსპორტის გამოთავისუფლება ტრანსპორტმაც იგივე გააკეთა და შესაბამისად ჩვენ თანამშრომლობთ ტრანსპორტის ამ გადაწყვეტილებას ასე ვთქვათ ჩვენ საუბრებით. ჩვენ აქამდეც გქონდა სასტუმროებთან ურთიერთობა, ეხლა დღეს არ დაგვიწყია. შესაბამისად იმ სასტუმროებთან, რომელთანაც გქონდა ურთიერთობა, ისევე გავაგრძელებთ. სასტუმროებს ეხლა რო გითხრათ, რაიმე ისეთი სასტუმრო ვერ ახდენს, ასე ვთქვათ, რაღაცნაირად კორექტირებას არ ვიცი, რატო იმიტომ რომ აქვს თავს სასტუმროს მაინც თავის ხარჯი და ვერანაირ კორექტირებებს ვერ აკეთებს. ფასებზე მე ვამბობ დაბალი კლასის სასტუმროებს თორე ხა დიდი მაღალი კლასის სასტუმროები ჩვენ ნაკლებად გვჭირდება ვინც მოგზაურობაზე და ესეთ შემეცნებით ტურიზმზე ვართ მორგებული შესაბამისად ამ სასტუმროებს რაღაცა უმნიშვნელო კორექტირები გვაქვს რაღაც ისეთი რომელიც ჩვენც გვაწყობს მათაც აწყობს და შესაბამისად უკვე გქონდა ჩვენ არსებული მოცემულობა და ამ არსებულ მოცემულობას მივიღებთ არაფერი არ შეცვლილა ფანტასტიკური შესაძლებლობა გვაქვს სხვათაშორის ჩვენ ეს მომენტი გამოვიყენოთ და შემდეგ უკვე სადაც წავალ ჩვენ ქვეყნის ელჩები ვიქნებით თითოეული ჩვენ შესაძლოა რომ პრაქტიკულად უნდა ვაქციოთ მომავალში უფროდი შესაძლებლობად რომელიცაც ასე რომ ვთქვათ რომელიცაც მოყვება შედეგი ჩვენ თითოეულ ადამიანს რომელიც იმოგზაურებს საქართველოში უკვე ცოტა სხვა რაღაცები გაგვეცნება და შესაბამისად სხვანაირად აი ელჩი იქნება თითოეული ადამიანი ამის დარწმუნებული ვარ რომ იმიტომ რომ ძალიან ბევრს ცოტა სხვა უკვე სხვანაირად უყურებს და ძალიან სამოქალაქო ასე ვთქვათ რიგით ადამიანის დონეზე უკვე ყველა ცდილობს რომ რაღაცა პოპულარიზაცია გააკეთოს ასე რომ იმოგზაუროთ საქართველოში ამ ეტაპზე ჩვენი ერი ქვეყანაა